ჩვენ აღმოვაჩინებთ მოსახლეობა თავასეფხას საკოლდიდი არ ვარ სკატა გონადიადია მეში შემოსავალ ჩვენ ერთხელ პრეზიდენტ თუ შეგიძლიათ 45 წლიდან რომ გააკეთეთ მეტიზი რაღაც ჩვენ საშუალო ხარ არა კიდევ მეორე კიდევ მეორე კარგად მომისმინე 45 წლიდან რამდენად ერთ მომისმინე თქვენ არ ვიცით ამდენად გაქვთ ინფორმაცია ყველა დასავლურ ქვეყნებში, ანუ ევროპის განვითარებულ ქვეყნებში, ეს რა ხდება, იცი? საფესვეო ასაკს დიახ და რატო? იმ კრიზისთან დაკავშირებით, რაც იმ ქვეყნებში არის და საერთოდ არ არის ამ აბეთხება მომილი, აი 85-დან 100. არა, შეიძლება მე მე ვირამოს ალბათ. მომისმინე ალბათო, ჩვენ იმას ყარვიძახეთ, კიდე მომისმინეთ ერთ რაღაცას, ჩვენ იმას ყარვიძახეთ, როგორც საკმარისია. ანუ ქვეყანას ის შესაძლებლობა აქვს, იმ შესაძლებლობით ასე ვთქვა, ზდის ეტაპობრივად და ნენელა პენსიას. მე არ ვიზახი იმას, რომ დღეს არის მაღალი პენსია და ყველა ადამიანი უზრუნველყოფილია. ჩვენ ვამბობთ, რაფია, რომ ეტაპობრივად ვზდით. ანუ ადამიანებს მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რა შეიძლება მეტად გაუზარდოთ საპენსიო თანხები და მეტად შევაძლებიოთ. ამიტომ ამას ვლაპარაკობთ რა, დღეს რო საუკეთესო ვარიანტი არაა და კარგად რო არა სიტუაციაო ის თანხა საკმარისი რო არა, ეგ ჩვენ ვიცით და ვაღიარებთ ამას, აბა რა ნორმალაც. უბრალოდ ჩვენ ვამბობთ, რომ ეტაპობრივად იზრდება და მომავალშიც გაიზრდება. ანუ კურსი, რომელიც აღებული აქვს ქვეყანას, მიდის სწორად. და მიდის როგორ იცი წინ მიდის უკან კი არ მიდის როგორ ხდებოდა ისე ანუ მიდის წინ კი ბატონო მეგი გაზაკიმა ჩვენ რა ვქნათ 45 წლის ხალხმა არც პენსია გვაქვს არც სამსახური ამიტომ ლაპარაკობ მე ცეხალ ვახსენე რაფია რომ სადაზღო პოლიციაა აი ეგი უნდა გააკეთო სადაზღო პოლიციაა მაშინ იქნება მაგინ ამდენად მომისმინეთ ამდენი პრეზიდენტი ამდენი პრეზიდენტი ახაც არის ეს ის აი მომისმინეთ მე გიხარ მე გიხარ მე გიხარ თქვენ რაფია რომ მომავა წლიდან ის სადაზღო პაკეტი ერთი და თუ მისვამთ ხო უნდა გიპასუხოთ ანუ 50 მომავა წლიდან იგეგმება რომ 40-დან 60-ის დასაკამდე ხო თუ მე დაზღობული არ არის ანუ დარჩა ეს კატეგორია 2 მილიონი ნახევარი ანუ საპენსიო ასაკი დაზღობულია ბავშვები დაზღობულია 6 აბა ხა თუ არაფერი არ მიშვენ მაშინ რა გმადლობა დასაგებია მაგრამ მოვა იმის რომ ასე ვთქვა ი კატეგორიის დროს როდესაც მოხდება მაგის და ასე ვთქვა გასდაც ჩამერია შაქანიკია და მე არაფერი არ დაგხმარებია თქვენ აცერდროს ხო კი რადგან მაგიას ახახსენებელი ხალხი მოცანე შვიდი შვიდზე ყარაულათას ვერ დაგხმარებია აი აბიათ შენ მაინც დუამობ ამას არაზოდან დაგხმარებია ჩვენ თქვენ ხო არა მე რა მე დაგხმარებია ასე ასე იყო აი მე და თქვენ აბია მასიმართებია ვაი არაზოს დაგხმარებია ჩვენ ხო საერთო საქმე უნდა გაკეთდეს ხალხი პირადული ახანი არაფერი აი მოდი ასე ვთქვა და ახლა მე ამ დავასრულებ მე ხოვდა გეუბნები აი ფიცავ და გაკეთებ გაკეთებ ხარდაჭერა დათო მომისმინე იმიტომ რომ გეუბნები ცოტა სხვა მიმართულებებია სხვა ფიზიკის მზადებია და სხვა სიტუაციებია ასე კამერები და არც ეძოს არ დადიო რატო დადიან იცი რომ ემზადებიო კიდე სხვა მისულა გეუბნები და დამიჯერეთ რომ რაცაც გეუბნები და მე გვიანი იქნება აგაცანდებოდეთ 2-5 ნომერი შემოხვდეთ მე ვიყო დაპირებები და ნაწილობრივ შეხრობა და ახლა ნახოთ კიდე რა რაცაც გეუბნები და კიდე ნაწილობრივ შეხრობა და ეს ნაწილობრივ შეხრობა და იქნება მთელი დავანდები შეხოთ კმაყოფილი ხარ კმაყოფილი ვარ ძალიან მაგრამ პარლამენტში კი არ უნდა დაიძდეს, ახანე უნდა დაიძდეს გამგეობაში. ვიზე არის საუბარი კოცრა. დეპუტატი მიცხნებ. ყველა ხუთი ნომერი ვარ ყველა. კი ბატონო, არ უნდა შეგეძლო. ეს ხალხი ის ვარ, თაგან ყველა ხუთი ნომერს ვაძლევთ მას. თქვენ სახელდა გვარი? უგოლევა თამაზი. ნაცნობა მოძრაობის აქტივისტი ხო? ნაცუ რატულა ნაბარგი ხუთიანს ეგრევე შემოხესა ორი ხელი და თან ეხალხე კიდო აი აგე და ორი დაჭერო შემოხესა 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 ხუთიანს ამინა ხო